და დიახ, ისევ დაგიბრუნდით CS:GO skins-ის ვიდეოთი, სადაც დეპოზიტი გვაქვს 2000 დოლარი. ეს ვიდეო ოცად დალაიქეთ, არხი ოცად გამოიწერეთ, როგორც წინა ვიდეოში გითხარით, დღეს გვექნება გათამაშება ამ ვიდეოში, ასე რომ უბრალოდ კომენტარი არის საჭირო ამ ვიდეოზე, ნებისმიერი უბრალოდ კომენტარი, ერთი ოღონდ ორი არ ჩაგეთვლებათ, აზრი არ აქვს რომზე დაწეროთ და მიიღებთ უფრო სწორედ გათამაშებაში მონაწილეობას, სადაც გათამაშება 80 დოლარი ნუ ვაუჩერი, რომელსაც გამოიყენებთ აი აქედან. აი აქ ჩაწერთ, მე რა კოდსაც მოგცემთ, დაუკავშირდები ავწოთ მოგებულს. ამის შემდეგ ვიდეოში გამოვლინდება ის გამარჯვებული და გისურვებთ წარმატებას. მოკლედ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, დღეს დეპოზიტი გვაქვს 2000 დოლარი, თუ ჩემ პრომო კოდს გამოიყენებთ ზერონო, რომელიც იწერება ინგლისურად აი აქ და გააქტიურებთ, მიიღებთ ნებისმიერ დეპოზიტზე 10%-ს და 50 ცენტს გავშუქებთ ვინც პირველად იქნებით საიტზე, ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება ოთხი აი ესეთი არაჩვეულებრივი სკინი, კი იცით რა როგორ და რანაირად. 10 დოლარს თუ დატოვებთ, მიიღებთ ყველაში მონაწილეობას. ცეცხლი უკიდეთ არ ამას წესით მალე გათამაშდება, იმიტომ რომ ბევრი მონაწილე ყავს უკვე. წარმატებებს გისურვებთ, კომენტარები არ დაგავიწყდეთ აუცილებლად და მოდი დავიწყოთ, არა, მოდი ჯერ გეტყვით ორი სიტყვით პირად ცვალზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან გაყიდოთ და გააქეშოთ. ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ სკინები და თრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი ზერონო. ხო. კაი, ეხლა უკვე შეგვიძლია წყნარად და აუღელვებლად ეს 2000 დოლარი დავხარჯოთ და ვნახოთ რა გამოგვივა. წინა ვიდეოები ძალიან კარგად მიდის, აი, რა ვი, აღფრთოვანებული ვარ იმდენად კარგად პროფიტდები და ვნახოთ დღეს რა გამოგვივა. ეს თუ კაი ხარისხია 500 დოლარი ღირს. არ არის კარგი ხარისხი. მაგრამ 374 დოლარი მაინც დავაგდეთ 450-ში. ცუდი არის, მაგრამ ნუ მთლად ცუდიც არ არის. კარგი, მოდი აბა ორი ცალი გლუვსი. იქით გადადი, მე მგონი იქით უკეთესია. კი ბატონო, პროფიტი ყოველ შემთხვევაში არის. ნაიფი, მოდი სამი ცალი. 450 დოლარში რამდენი დავაგდეთ, აბა 300? რა ზუსტად გავარტყი, ხედავთ? ბიჭო, აქ რეები დევს. ამას გავხსნი ახლა მე ერთ ცალს. აჰა, ეს კაი იქნება. 350 დოლარი, მშვენიერია. მოდი აბა again. აი ეს მშვენიერი არ იქნება. კარგი. გლუვი გავხსნათ ერთ ცალი. ოფ, აი ეს რა ღირს? აჰა. კაი ხარისხი 200 დოლარი. არა, გვიტო კაი ხარისხი. კაი ხარისხი არა დაგავიგდო. მოდი გავხსნათ მაშინ ეს. აქაც ბანძი კალაშა დაგვიგდო. კარგი, მე აქ მაინც ვიყო ჩაღებ, თქვენ არ ინერვიულოთ ხალხო. რაღაცას გამოვკრავ ხელს. აქ არა, მაგრამ ნუ. კაი, მოდი ერთ წამით აბა. მოდი არմ დილერში შევიდეთ და 2 2 4 1 8 4 დოლარი. რამდენი გვაქვს? 4 გვქონდა, ხო? 4 გვქონდა. 1600 დოლარი დავაგდეთ სადღაც ეხა ჩვენ 2000 დოლარში. არა, ცუდი. მე იცით რა მინდა ეხლა? რამოდენიმე სკინს გავყიდი ეხლა მე და გავხსნი, კი არა და გავაკეთებ 200 დოლარი გვეყოფა. მოდი რამე იაფიანი რა გვაქვს ეს გავყიდოთ და ეს. კარგი, ბეთლს გავაკეთებ ერთს და მერე უკვე შევარდები და აპგრეიდებსაც შემოგთავაზებთ. 200 დოლარში უბრალოდ რამე кейსი ჩავდოთ ერთი რაღაც 10 დოლარის ფარგლებში ან 20 დოლარის ფარგლებში და ეს кейსი მინდა უეჭველი, მოიცადე? 21 დოლარი ღირს ეს кейსი თუ არ ვცდები. კი ბატონო. 10 არ გამოუდის, მაგრამ ესე ხო გამოუდის. დავაი, აბა ეს кейსი არა ცუდი кейსი. ერთი წამით. აქ ესე უნდა დამეყენებინა. და this case მოვძებნოთ ეხლა. This case. აი ხო უკვე თამამად შეგვიძლია გავაკეთოთ. Add და ეს. დავაი აბა.. რა დევს აქ ისეთი ძვირიანი სხვა დროს კი არ ვიცი. არ მახსოვს უფრო სწორედ. აი ეს გლოკი რა ღირს? აუ 7 დოლარი. აქ ერთნაირები დაგვიგდო. ჰე, ეხა რაღაცა უნდა დააგდო. კაი, ერთნაირებს ნუ მიყავ. უ, რა ტრისი მეორე გამიკეთა აგერ. წავაგეთ. 11 დოლარი ძვირი თუ არ დავაგდეთ, ეხა წავაგეთ. წავაგეთ. არა უშავს. კაი, სთორში გვაქვს 7900 პოინტი. მოდი, აი ეს ვიყიდოთ და წავიდეთ აპგრეიდში. აპგრეიდში რაც შეეხება უბრალოდ აპგრეიდს, აი ესენი და ეს ჩავდოთ, მიუმატოთ ჩვენი ბალანსი, 5x-ზე გავუშვათ, მოდი მარცხნივ. მარჯვენაც ვერ დავაგდებთ სამწუხაროდ. მაგრამ არა უშავს. მოდი ესე ვქნათ, აჰა, 3 დოლარი. ეს არა, ეს არა გას. ორით დავიწყეთ, ხო? რაღაცა ცოტა გვაქვს. რაღაცა ცოტა გვაქვს. 2x მარცხნივ. ო, მარჯვნივ დავაგდებდი. კაი, მარჯვნივ, ანუ მარცხნივ არ გვაქვს არაფერი? თუ რა ხდება? რამდენი დოლარია? 1000 დოლარი. კაი, ძალიან უნდა გავრისკო ეხა ისევ. ეს ხელფასი გვაქვს. კაი, მოდი მაშინ აი ეს იყოს. ძალიან ვრისკავ, მაგრამ ნუ სხვა გზა არა გვაქვს. კი გვაქვს სხვა გზა, მაგრამ მეზარება. ესე მირჩევნია. მიდი, წინაზეც მარცხნივ ხო დავაგდე, ეხლაც მარცხნივ. სწრაფად დატრიალდი ლიჟბი, ლიჟბი. ნახე რა. მარჯვნივ დააგდებ და ამის დედა ვატირე. ყველაფერი მარჯვნივ დააგდო, კიდე მარჯვნივ რა მეგონა ეხლა კიდე მარჯვნივ რო დააგდებ და ამის დედა ვატირე. კაროჩე რა. ეხლა დააგდო მარცხნივ. მაინც ვერ დავაგდებდით იმაში, მაგრამ ნიჩო. კაი, მოკლედ არა უშავს ეხლა 4000 დოლარი კიდე გვაქვს აგერ აქ გადადებული გიჟივით. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, არ გავიწყებთ რომ გათამაშება არის ამ ვიდეოში, ანუ შემდეგ ვიდეოში გამოვლენდება გამარჯვებული, რომელიც მოიგებს 80 დოლარიან ვაუჩერს. პრომო კოდი საიტზე არის ZERONO, აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO და როდესაც ჩემ პრომო კოდს გამიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგესვათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე, ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება ეს ოთხი სკინი. წარმატებებს გისურვებთ და შემდეგ ვიდეომდე მოკლედ, აბა თქვენ იცით. პაკა.